რაგბზე ვისაუბრებთ. შვიდკაც რაგბის ნაკრებს შეეძლო მოხვედრილიყო ძალიან დიდ ფორუმზე, მაგრამ ვერ მოახერხეთ ამის გაკეთება. თუმცა მომავალი ნათელი ამხრივაც, იმიტომ რომ ისეთ ხალხი უდგას სათავეში და მათ ხოთ ეხლა სტუდიაში საქართველოს შვიდკაც რაგბის ნაკრების მთავარი მწვრთნელი გია ლაბაძე და ამ გუნდის მენეჯერი სანდრო ნიჟარაძე. გთხოვთ. სალამი. გამარჯობა მომძანებისთვის. მოგესალმებით. სალამი. მივიღალობ მომძანებით ჩვენთან. ხო. ერთად დავჯდეთ? კი, ისევ დაფიქრო ძიმა. მოკლედ, არ ვიცი რა სპეციფიკაში ეს ხალხი ნაკლებად, მაგრამ მაგარი გულშემატკივრები რა არის, ეს ზუსტად ვიცი. დიდი მადლობა სანდრო, გია მოძანებისთვის სტუდიაში. შვიდკაცა რაგბის სპეციფიკა არის სხვა, ცოტა და სულ მეპირა და სულ ხოთა მოთხოვნილება, რომ ჩვენ კაი გუნდი უნდა ყოლოდა და ამისკენ პირველ ნაბიჯებს ვდგავთ, როგორც მე ვიცი, ხო? ჩერის ტურნირი გავიხსენოთ, რომელიც სამწუხაროდ ცოტა დაგვაქტა და შეგვედლო გასვლა და ნუ ირლანდიასთანაც კი დავწინაურდი და მაგაზე მოგვიყევით ორი სიტყვა და მერე სამომავლო გეგმებზეც ვიტყვით. კი, კი, არა, ნამდვილად ის იყო რა, სურპრიზი იყო იმ ვარიანტში, რომ რაღაც ცოტა დაბალი იმით დავიწყეთ ტემპებით და რაღაც ბოლო თამაშზე ისე დამტკიცეს ბიჭებმა, რომ მე აი ჩემთვის უბრალოდ ხა ერთი წელია ჩამოსული ვარ საფრანგეთიდან და არ ველოდებოდი ამ ტემპს და ამ რიტმს ბიჭებისგან რა და აი ეს ბოლო თამაში იყო იმის დამტკიცებელი, რომ ჩვენ შეგვიძლია რა ეს შვიდკაცი, შვიდკაცა არის ჩვენთან ჩვენში დევს რა. ხო, აი მხარეა ჩვენი შვიდკაცა. აი ერთ-ერთი ძლიერი მხარეა რა. ეს არ ვიტყვი რომ მარტო ეს არის შვიდკაცა არის. აი ერთ-ერთი ძლიერი მხარეა იმ ვარიანტში, რომ ბიჭებს აქვთ მაგის პოტენციალი რა. აი შვიდკაცის ეს სისტრაფე, ეს სისხარტე, სპეციფიკა სხვა არის, 15 კაცასთან სხვა თამაშია აბსოლუტურად, ამაზეც განმარტება რომ გავაკეთოთ, მე წერილი ყო იმათვის. ხო და აი ეს იყო ჩემთვის პირადად როგორც მწველი და დამხმარე მწველი, აი ეს აი ჩემთვის ძალიან სასიამოვნო იყო რომ ბიჭების აი ეს შემართება ეს დავინახე რა. და ამის ეს მაძლევს იმის საშუალებას რომ აი ბიჭებთან ვიმუშაოთ და აი ამ ბიჭებთან კონდეს აი ეს ცოტა უფრო ძელვადიანი შეხება რა ჩვენთვის ძალიან აუცილებელია. აი ამ ფონზე ეხლა ამ წარმატებებს რაც იტალიას რომ მოუგეთ, ხო ეს მართლა ეხლა ამაზე ლაპარაკი რა მნიშვნელობის არის. მე ეფორიაში არა ვარ და კარი არ გაღებულა ეგ არსად ჯერ, მაგრამ ეს თამაში ძალიან ზევითა ვიციეთ. ესია, ნაკდათ ესია და ამის ფონზე ალბათ მოთხოვნე არის უკვე შვიდკაცაზეც. თან უფრო არავის არ ეწკინება, უფრო მაგარი საყურებელია. და უფრო რთული სათამაშოა, ხო? კი, რა თქმა უნდა, ნუ მოგიყვებით რეალურად წლევანდელი წლის გეგმარა იყო ჩვენი და სად მივედით და ეხლა 9 გეგმები გვაქვს. ვითამაშეთ ორი მოსამზადებელი ტურნირი, ვითამაშეთ ორი ევროპა, საიდანაც მოხვდით რეპეშაჟზე და რეპეშაჟი იყო გადამწყვეტი ტურნირი, რომელსაც საიდანაც ხვდებოდი მსოფლიო ჩემპიონატს. დაგვაკნდა ძალიან ცოტა, ნუ ვითამაშეთ ირლანდიას და აი რაღაცაი პრობლემები მქონდა მთელი წელი, იმიტომ საქართველოს ჩემპიონატი. ხა ლელო გარდასახვით ვიგებდი. ლელო გარდასახვით ვიგებდით, ხო? აი რაღაც აი ამ მთელი აი ეს ყვანძი რაც იყო მთელი წელი, აი სულ გვიწევდა ახალი მოთამაშების დამატება, იმიტომ რომ 15 კაცი იყო. მე იტალიის თამაში დაემთხვა კაკას ჩვენ ამ რეპეშაჟის თამაში და მაგიტომაც ყველა გადართული იყო. აი სანდრო, მაგაზე რომ ჩაგეკითხო, შეიძლება რომ ცალკე ავტონომიური ნაკრები იყოს, ასე ვთქვათ, რომ მაგან ხელი არ შეგიშალოთ. ავტონომიური ნაკრები მაგას ქარო. ალბათ თქვენი სურვილი ეს არის. ჩვენი სურვილი არის ეს უკვე 20 წელია მე რგიას და მე ჩართულები ვარ შვიდკაცაში და ჯერჯერობით ანუ შვიდკაცა შეიძლება რომ გაპროფესიონალდეს. რას ნიშნავს გაპროფესიონალობა? დაოდნო ხელშეკრულებები და მთელი წელი ყავს შემდეგ თამაშები, კონტრაქტებზე ყავს და მთელი წელი იყენებ. რას გაძლევს რეალურად შედეგს? ეხლა ამ დღევანდელი დღის მონაცემებით სამწუხაროდ არ გვაქვს ეგ პირობები, მაგრამ ფედერაციასთან მიდის უკვე ჭიდრო კავშირი რომ გაპროფესიონალდეს და მეტი ყურადღება მიექცეს შვიდკაცას. ეს არ იქნება უკვე წყნარად იმუშავებთ რა. მართალია ძიმამ ჩვენ ენა ჩაგვაგდებინა, მე ვიციო ეს. ეს ერთხელ მოხდა 2 წელი განმავლობაში თუ რამე ერთი წუთით შეკითხვა მაგა ოქროს ადამიანთან. კარგი რა მეკითხებო. იცით რა, ნახეთ მართლა გულშემატკივარი ვარ, ხედავ რომ აი საოცარი გუნდია, აი სულ ფიქრობ ხოლმე რომ თაობები ხო მიდის, აი მომავალი თაობა იზრდებიან ბავშვებს უნდათ რომ გააგრძელონ აი თქვენი მიდი აბა პატარა ბოლო. მიდი მომიდა კომპლექსებით არა, ეხლა პირდაპირ გაგცემთ რომ აი ნამდვილად უნდათ რა. ეხლა მე აი ბავშვთა განვითარებაშიც ჩართული ვარ, ბავშვთა რაგბის განვითარებაშიც და საფესტივალოებს რაც ეხება და ძალიან ბევრი ბავშვები ყავს რა, არის ბავშვები, ჩვენ უფრო ბევრი გვინდა რა თქმა უნდა. აქ მე ეხლა მსმელების გადამზადებაც მიდის და არის ეს ამაზე ძალიან დიდი პროცესია ჩართული. ბავშვები არიან და ძალიან კაი ბავშვები არიან რა, ყავს.
ანუ იმედიანად ვიცი. ეხა სანდრო შედა მე ასე თუ ისე ვიცი, ეხა პირადად ზანხშია და შეხედოთ, მაგრამ ვიცი ამ საქმეში როგორ არის თავიდან ბოლომდე ჩართული, ჩამოსული ამდენი წელი საფრანგეთი, გამოსtildeება, ჩამოტანილი, რაღაც кай გეგმა იქნება, დარწმუნებული ვარ და ამის განვითარებისთვის ალბათ რაი რანაბიჯებია პირველი და იმასაც ვულაპარაკოთ, ეხა აგვისტოში რაც გველოდება, ეგეც რო გითხრათ. კი, გეგმები შეგიძლია. ხო, გეგმები ახლა ჩვენ ახლა ჩვენი გეგმები რაღაც ეს ესე იგი ეს 5-4 ტურნირი ჰქონდა. ერთი ჰქონდა პორტუგალი, ჰქონდა პორტუგალიაში, ერთი ჰქონდა პოლონეთში, რუმინეთში. და ახლა გვაქვს ჩილეს ბლოკი, გვაქვს ერთი კვირიანი ჩილეში მივდივართ, ეს არის 12 აგვისტოდან. 12 აგვისტოდან გვაქვს აი ეს შესარჩევი არის იმის, რა ქვია. ეს არის საკვალიფიკაციო საქმე. სოფლიოზე მოსახლეებზე მოსახლეებია. ასნიშნავს, ანუ 8 ქვეყანა არის, სადაც რეალურად აი ჰაი კლასის ქვეყნები არის, თუნდაც ჩამოგიტი რომლებია: მალაგა, სევილია, სინგაპური, ვანკუვერი, ტულუზა, ლონდონი, ლოს-ანჯელესი. აი ზოგიერთ ამ ქვეყნებში გიწევს სიარული და აი მთელი ქვეყანა გიყურებს და არის ძალიან მაგარი შოუ. ანუ 7 კაცსა განსხვავდება 15 კაცას თამაშიდან, ამიტომ 15 კაცსა ერთი თამაშია, 7 კაცსა არის დღეში 2 დღე, 3 დღეში არის 55 თამაში. 45 თამაში არის ამ დღის განმავლობაში. 45 თამაში? არის აი ეს სამი დღე გადაგული შოუ, აი თავის კონცერტები, თავის ფესტივალები და ძალიან ლამაზი საყურებელია რა. სამწუხაროდ საქართველოსში ადრე დარდებოდა რა გვი. ადრე მე მახსოვს დარდებოდა ჩემ მეგობრები თამაში. ეგეთი დონის ტურნირი ადრე გვიწევდა 1-5 წელს იმ თამაშებს, მაგრამ გამოვაგდეთ ამ სერიებს და ეხლა გვაქვს საშუალება რომ ამ საკვალიფიკაციო ეტაპზე გავიდეთ ფინალურ ეტაპზე და მოხდეთ ამ ქვეყნებში. რა ზაა დამოკიდებული რომ ჩვენ წარმატებით გავიაროთ ყველა ეს ნაბიჯი? ჩვენზე ხო დამოკიდებული ამ და ფინალი. არა, თან იცი რა არის გამოცდილების თვალსაზრისითაც, ეხა ძალიან მაგარი იქნება ეხა. ჩვენ 7 კაცას ცოტა ჩამორჩით, 15 კაცას არ გეწყინება თავდა, ხო? შედეგებითაც, ცოტა ყურადღებითაც, განვითარებითაც, მაგრამ აგერ ორი ადამიანი რომელსაც სიტყვა ეთქვის და 100% ჯერ ამათი, ვიცი რომ ამბობს რომ პერსპექტივა არის და რატო არ უნდა იყოს? როცა ისეთი სპეციფიკა არის, ჩვენ შეგვიძლია მაგის თამაში ნახდეთ. სპორტის სამყარო უნდა გავხდეთ. თქვა მან და ის გახდება. რატომ არ არის ქალების რაგბი? მე თვითონ ვიცი. ახლა მე მგონი ვიცი შენ ტელეფონს და გაშვებს. არის შვით ქალაც ყავდა 15 ქალაც და ჩუმაკობა ტყვა. არი კითხო ეს მომხარი არ არის. არი კითხო. არის, არის და არის და ამას უფრო გაგვივება ჭირდება რა. ქართველები არ. ქართველები ჩვენ ქართველები. მოდი ახლა შეხედოთ რა იტალიასთან გაიგო კაცო. ქართველები ყავს და მოთხოვნაც არის სოფიო რაგბიდან რომ დონეზე განვითარდეს როგორც ქალები. კი, კი, მოვიწვიოთ. მოვიწვიოთ უკვე შემდეგ სეზონზე. ჯერვით მოვიწვიოთ, ნუ სადაბარაგი. კი, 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 არიან, кай გოგოები არიან და კიდე ჩვენ უფრო ბევრი გვინდა რა და ეს ყველაფერი ალბათ აი ბავშთა რაგბიდან რომ ვამბობთ ბავშთა რაგბის განვითარებას, აი ბავშთა რაგბის მარტო ბიჭებისთვის არ არის რაგბი რა, ეს გოგოებისთვის არის. თუმცა კონტაქტური სპორტია და ძალიან ბევრი ტრავმა თანსდევს რაგბს და ხშირად შობლები თავს იკავებენ დინებს. ეს არის საკმაოდ, მაგრამ ბავშვებში არ არის, ბავშვებში ჩვენ ამოგებული ყველანაირი. ვიგოთ რაგბი არის მეორე ათეულში ტრავმების მიხედვით ისე რომ იცით. მაგრამ ეს ხა რაც ხდება ეხა რეალურად არის პროექტები შედიან სკოლებში, ჩვენი მეგობრები გააკეთეს ძალიან საინტერესო და განვითარებისთვის კაი პროგრამა რო სკოლებში შეიტანონ ეს პროგრამა და გოგოები და ბიჭები ჩართონ, ეს არნიშნავს რომ იქნება კონტაქტური სპორტი, არის ტაგ რაგბი ქვია. რაღაცა პატარა ის კიდია და ხრწები რა, ხრწები არის და ხრწებზე თამაშობს. რა მაგარია. ხო და ამიტომ ბავშ ქალსაც და ბიჭსაც შეიძლება ერთნაირად ჩაერთონ ამ სპორტში და რიცხვი რაგბისტებს მე ობიექტურად რა არის იცი ჩვენ თრიანობაში რომ მოგარაგებს ცოტა ყავს ქვეყანაში და ისეთ ქვეყნებს ვეჭიდავებით, ვისაც 100,000-ჯერ მეტი არ მოგაიქო აჭარ, მაგრამ სულ ჩვენ ვიგებთ და როგორ? ხო, გიჟე მარტო მოგებულ თამაშებს უყურებ. ახლა ვაგებთ. ახლა ვაგებთ. ის საინტერესოა, როგორ ქვეყანასთან გიწევს ისე აი პაპუა ახალი გვინეა. კი, კი, კი. 15 კაცაში ვერ არიან გამითარებული, მაგრამ 7 კაცასთვის ძალიან საინტერესოა, რომ აი ყველანაირად განსხვავებული კულტურის და სამყაროს ქვეყნის წევს ეთამაშო და მაგისგან ახალი ისწავლო და ანუ кай кай ის არის რა, кай გამოსtildeება არის ნამდვილად. არა, უნდა არა ერთ რაღაცას ვიტყვი, თქვენ ჩემთვის ხართ საოცარი ადამიანები. ეხლა მე რაც არ შემიძლია, რო უყურებ ხოლმე, ფიქრობ, რომ ეს ადამიანები რას აკეთებენ, როგორ გვახარებენ, როგორ
ასახელებენ ქვეყანას. შენ ლაბადას თამაშობ და ხსოვს ნაკრებს. გაგიმარჯოთ. თუცა კიდე ხსოვს. ჩვენ არა ვაკეთებთ. ეხა უკვე ბიჭები აკეთებენ ჩვენ. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა იმ სოციალური აქტიურობისთვის რაგბისტებს, რომლებსაც თქვენი ჩენთ ძალიან ბევრი წელია პირველები იყვნენ, ვინც ბილბორდზე გამოჩნდნენ და ქალებს მოუწოდებდნენ, რომ თუ კი გაგიჭირდებათ, დამირეკეთდია. ესენი არიან რაგბისტები. რაგბი ჩვენი თამაშია და წარმატება მინდა ვუსურვო გინდ 7 კაცას, გინდ 15 კაცას, მოკლედ ნებისმიერს. კიდევ ერთხელ მადლობა მოგზანებისთვის.